Ჯო კეისი სამჯდომარე ვიქტორ ყიფიანი შემოგვიერთდა. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე გავიგებთ, მოდი ნუ გავუსწრებთ ხა რამდენიმე წარმოშობა, გავიგებთ რა კონფიგურაციით ასე ვთქვათ წარსდგება ლელო ახალ პოლიტიკურ როგორ ვთქვა პარტნიორებთან ერთად ახალ სიმძიმის ცენტრში. ბიძინა ივანიშვილის გუშინდელ განცხადებებთან დაკავშირებით მინდა მოვისმინო თქვენი მოსაზრება. მან კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ გლობალური ომის პარტია მოკლედ ცდილობს საქართველოში აგენტურის საშუალებით ქვეყანაში არეულობის შექმნასა და მეორე ფრონტის გახსნას. არ ვიცი, ის რაზეც ბიძინა ივანიშვილი საუბრობს, ალბათ ყველაზე მეტი ინფორმაცია შეიძლება ჰქონდეთ თქვენ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 2022 წლის ზაფხულში მე წინა გადაცემაშიც შეგახსენეთ, თქვენ გააკეთეთ განცხადება, რომ ეს ფაქტობრივად დასანქცირებული იყო. ხა მას შემდეგ ბევრი დრო გავიდა, შეიძლება რაღაცების გაანალიზების შესაძლებლობაც ჰქონდათ. ანუ ის რაზეც საუბრობს ივანიშვილი, არის თუ არა ახლოს რეალობასთან, იმიტომ რომ ეს თემა ბევრს აინტერესებს, ბევრს აწუხებს, ბევრს რაღაცა მისი ფანტაზიის ნაყოფად მიაჩნია. ბევრი თვლის, რომ ეს არის დაშინების პოლიტიკა, რომლითაც ქართულ ოცნებას არჩევნებში გამარჯვება უნდა და ეხლა ლოგიკური იქნება ვიკითხო ადამიანისგან, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ახლო ურთიერთობაში იყო და ბიძინა ივანიშვილთან და შესაძლებელია აი სწორედ სასამართლო დავის ფარგლებში მას უხსენებია, რომ მას რეალურად გლობალური ომის პარტია იბრძვის, მისგან ითხოვენ ქვეყნის დამაზიანებელი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებას და სწორედ ამის გამო მის პირად ქონებას შეექმნა გარკვეული პრობლემები. დიახ, ერთია ადამიანთან ურთიერთობდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა კითხვაზე ქონდეს პასუხი. მიუხედავად ამისა, ჩვენ ქალბატონოებმა სანქციების საკითხი არაერთხელ გაგვიშლია თქვენთან გადაცემაში და ბოლო შეხვედრისას ჩვენ იმენად ვრცლად გავშალეთ, რომ თითქოს და ჩემი მხრიდან დასამატებელი არაფერი არ არის. ერთს გეტყვით მხოლოდ, რომ დავის მიმდინარეობისას ჩვენ როგორც იუდული მრჩევლები ყოველთვის ვცდილობდით დარჩენილიყავით სამართლის ფარგლებში, ყოველთვის ვცდილობდით ისე დარჩენილიყავით, რომ დავას არ ქონოდა პოლიტიკური ან გეოპოლიტიკური მინარევი. სამწუხაროდ ეს დავა დამძიმდა ასეთი მინარევებით და ჩვენ გესმოდა სხვადასხვა სახის ეგზოტიკური შეფასებები სხვადასხვა აქტორებისგან და მომხრეებისგან, წარმომადგენლებისგან. ეხლა რაც შეეხება გუშინდელ ყრილობას, ალბათ ჩვენ ამას უნდა დავუბრუნდეთ. არაფერი გამორჩეული გარდა იმისა, რომ ჩვენ ვიხილეთ ალბათ ჰიბრიდული მართვის რეჟიმის მყოფი მქონე ქვეყნებისათვის დამახასიათებელი მართველი პარტიის ყრილობა, რომელიც ალბათ ანალოგიის სახით ჩვენ მოგვაგონებს ლათინური ამერიკის ქვეყნებს, არც მეტი და არც ნაკლები, ასე შეიძლება ჩვენ დავახასიათოთ. რაც შეეხება ამ სხვადასხვა მოწოდებებს პარტიული ფარაონების მხრიდან, რომ ვებრძოლოთ ლიბერალურ ფაშიზმს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რამდენიმე კატეგორია არის ესეთი უჩინარი გამოწვევებისა და მოწინააღმდეგეებისა, ამან მე ალბათ მეორე ანალოგის გაკეთების საშუალებას მაძლევს ყველას გვახსოვს სერვანტესის ცნობილი ნაწარმოები, სადაც მისი გმირი ქარის წისქვილებს ებრძვის. აი ასე შეგვიძლია ჩვენ ამის ჩამოყალიბება. მართალია ეს იყო წინასაარჩევნო კამპანიის გახსნა, მაგრამ არჩევნებთან დაკავშირებული, უფრო სწორედ წინასაარჩევნო პროგრამასთან დაკავშირებული ჩვენ ახალი ვერაფერი ვერ მოვისმინეთ. გარდა ერთი ძალიან საინტერესო განცხადებისა, რომელიც გაახმოვანა პრემიერმა კობახიძემ, მაშინ როდესაც მე პირადად მეგონა, რომ ჩვენ მიყოფებოდით ქართული ყაიდის ინტიფადას ფაზაში, გემახსოვრებათ კობახიძის განცხადება, რომ 12 წელი ჩვენ მინიმუმ არჩევნებს არ წავაგებთო, თორმე ჩვენ ინტიფადა არამედ ფაქტიურად ჯიჰადის სტადიაზე გადავდივართ და ჩვენ როგორც ქართველი მოლაშქრენი ან ჯვაროსნები უნდა ვიყოთ აი გლობალურ ძალებთან იდივ ბრძოლის ფარვარტეში თელი 12 წლის განმავლობაში, ამიტომაც გავაკეთე შედარება. არა, 12 წლის განმავლობაში არა. ბიძინა ივანიშვილი აი თქვენ სერვანტესის ასე ვთქვათ ცნობილ პერსონაჟს შეადარეთ, ბიძინა ივანიშვილი, ხო? ასე გამოდა თუ ქართული ოცნება ზოგადად, ხო? ზოგადად ყრილობის მიმდინარეობა, როდესაც საუბარი იყო გლობალურ ფაშიზმზე, გლობალურ ომის ფაშიზმზე. კონკრეტული რაღაცები მოყავს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ოცნებას მათი აი ამ ვერსიის გასამყარებლად. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ არა 12 წლის განმავლობაში არ უნდა ვებრძოლოთ რაღაცა უჩინარ გლობალურ ასე ვთქვათ
ძალებს, რომლებსაც აქვთ დასავლურ ბიუროკრატიაზე გავლენა. Მაქსიმუმ ერთი წელი უნდა გავიჭიროთ. Შემდეგ შეიცვლება ხელისუფლება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტრამპი მოვა და სანამ მისი ინაუგურაცია მოხდება, როგორც ტრამპი საჯარო პირობას დებს, უკრაინაში ომი დამთავრდება და საერთაშორისო საზოგადოების ინტერესები, თუ გლობალური პარტიის ინტერესები, მოდი ასე ვთქვათ, საქართველოსთან მიმართებაში შეიცვლება. თქვენში კეთილშობილება და მოწყალება გაცილებით უფრო ჩარბი ხარისხით არის ვიდრე ჩემში, ამიტომ თქვენ ეს ასეთი ინტერპრეტაცია მოახდინეთ. მე თუ მეხსიერება არ ვღალატობს იქ საუბარი იყო წნეხის შემცირებაზე, მაგრამ არა პრობლემების მოხსნაზე თავიდან ბოლომდე. ამიტომაც მე მოვიტანე ასეთი ალეგორია, ჯიჰადი და ინტიფადა, ფაქტიურად 12 წლიანი არწაგება დაუშვებლობა არჩევნების წაგებისა ნიშნავს იმას, რომ 12 წელი ჩვენ უნდა ვიყოთ საბრძოლო მზადყოფნაში, მაგრამ მე უფრო მნიშვნელოვანი ალბათ კიდევ ერთხელ რაც მინდა. ბატონო ვიქტორ, ბოდიშს გიხდით, დაიწყო ბრიფინგი ლერეფიანთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. აი ანა საუბრობდა სულ ცოტა ხნის წინ, რომ სწორედ აი აქ რიყეზე რამდენიმე თვის წინ გამოსულმა 100,000-ობით ადამიანმა მისცა დაკვეთა ოპოზიციას, რომ შეცვალეთ ხელისუფლება. აი როგორ ფიქრობთ, აი ამ ტიპის პოლიტიკური ცენტრების ჩამოყალიბებით შესრულდება თუ არა ოპოზიციის მხრიდან დაკვეთა, რომელიც მათ მიიღეს საზოგადოებისგან? ჩვენ ლელოს ვაპატიოთ ჩვენი საჯარო მკვდროების დარღვევა იმ პირობით, რომ მინიმუმ 5%-ს გადალახავენ და სწორედ ოპოზიციის თემას ვუახლოვდებოდი, აღვიდგინოთ ჩვენი საუბრის ზაფი, მანამ სანამ ეს მნიშვნელოვანი ჩართვა მოხდებოდა. ანა ძალიან მიყვარდა პატივსე, მაგრამ მაინც მინდა, რომ ჩემი სათქმელი დავასრულო. კი ბატონო. მიუხედავად რამდენიმე ალეგორიისა და ჰიპერბოლისა, რომელიც ჩვენ გამოვიყენეთ პირველ ნაწილში, ჩვენ თავარი ვთქვით, რომ წინა საარჩევნო კამპანია ყველაფერთან ერთად ნიშნავს ახალი ხედვის წარმოდგენას, ხედვის მიდგომის ხელწერის ქვეყნის უსაფრთხოებაზე, ეკონომიკაზე, სოციალურ სფეროზე, გუშინ ჩვენ ეს ვერ მოვისმინეთ. ეს არის ალბათ სამწუხაროდ აღსანიშნავი ფაქტი, მაგრამ ის რა ჩვენ ნახეთ გუშინ ქართული ოცნების მაგალითზე, სპექტრის ერთი მხარე არის, სპექტრის მეორე მხარე არის სწორედ ქართული ოპოზიცია. ქართული ოპოზიცია, რომელიც დღესაც მთლიანობაში ვერ გამოირჩევა ამოვრჩევათან კონკრეტულ პრობლემებზე საუბრით, კონკრეტული გადაწყვეტებით საუბრით და რეალურად ეხაც ჩვენ ერთგვარი დახასიათება რომ მოვახდინოთ, ოპოზიციური ამორჩეველი თითქოს და სტოკჰოლმის სინდრომიდან გამომდინარე იძულებული არის დაკმაყოფილდეს იმ ოპოზიციით, რომელიც მას ყავს. და მიცეს მოძალადე. და მიცეს, ხო, ჩვენ ვიცით, ხო, სტოკჰოლმის სინდრომი, როცა მოძალადესთან გამტაცებელთან გარკვეულ დროს რომ ატარებ, უკვე სიმპათიით, ემპათიით განიმშვალები მისი დღესასწაულისადმი და საქმისადმი. ამდენად ეს არის ალბათ მთავარი, რომ როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან არ არსებობს კონკრეტიკა, არ არსებობს გადახალისებული ხედვა და როცა მე ვამბობ გადახალისებული ხედვა, ეხლა ოპოზიციურ სპექტში ჩვენ რასაც ვხედავთ, ეს არის ერთი და იგივე სახეების გადანაცვლება. ჩვენ ვერ ხედავთ ახალ სახეებს, ჩვენ ვერ ხედავთ ახალ პოლიტიკურ ძალებს. ალბათ ჩვენ უნდა ვთქვათ მთავარი ქალბატონეებმა, რომ ეს არის ის სათქმელი, რომელიც ყველაზე ძირითადი არის ამ საუბარში. ქვეყანა მოლოდინში არის ახალი პოლიტიკური ხელწერისა და პოლიტიკური მიდგომის მომენტში. ბატონო ვიქტორ, ანუ ამის შესახებ აი მოწოდებებიც კეთდებოდა, ექსპერტებიც ალკე აკეთებდნენ ამ მოწოდებებს და მოუწოდებდნენ ოპოზიციას, უწუნებდნენ ზოგადად ოპოზიციას ურთიერთობის სტილს ამ მრჩეველთან. აკრიტიკებდნენ იმის გამო, რომ ძირითადად სატელევიზიო პოლიტიკოსებად იქცნენ და ტელეეკრანებიდან ესაუბრებიან ამ მრჩეველს და არა აქვთ მათთან უშუალო კომუნიკაცია. აი რაზე თქვენ საუბრობთ, რომ არა აქვთ კონკრეტული ხედვა ამა თუ იმ საჭირო როტო საკითხის გადაჭრისა, თუმცა ამასაც შეიძლება თავისი ახსნა ჰქონდეს მაშინ, როდესაც ოპოზიციაც ამბობს, რომ საფრთხე არის ეგზისტენციალური. ეხლა ნაწილი ყოველ შემთხვევაში ამაზე აქცენტირებს, რომ ეხლა არ არის ის პენსიების ზრდაზე თუ ასე ვთქვათ სამუშაო ადგილების შექმნაზე საუბრის დრო. ქვეყანა არის გადასარჩენი, იმიტომ რომ ნაცვლად ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისა ქვეყანა შესაძლებელია რუსეთის ხახაში აღმოჩნდეს. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, არაერთი მოწოდება კეთდებოდა, რომ რაღაცა სისხლის გადასხამა უნდა მოხდეს, ხო? განახლება უნდა მოხდეს პოლიტიკაში. არ ვიცი, ეს არ არის საკმარისი
რომ აი ჩვენი სამოქალაქო აქტივისტების შემოსვლა ვხედავთ კონკრეტულ პოლიტიკურ ცენტრში. რაღაცა ახალი გინდათ, დამატებით რაღაცას ითხოვთ ახალ სახეებს. ან იქნებ ძალიან ცოტა დრო არჩევნებამდე, რომ ამ ხალხის მიმართ ახალი სახეებიც გაიცნოს ამომრჩეველმა და ამ ხალხის მიმართ ნდობითაც გაიმშვალოს. ან შესაძლებელია მეორე ვარიანტია, რომ უკვე არსებულ დამკვიდრებულ პოლიტიკოსებს, რომლებსაც საკუთარი ადგილი მონიშნული აქვთ ამ პოლიტიკურ პლატფორმაზე, არც ემეტებათ საკუთარი ადგილის გაყოფა თუ განაწილება ახალი პოლიტიკური აქტორებისთვის. თქვენ ძალიან ბევრ საკითხს შეეხეთ და ჩვენ რომ ეროვნულ წადო და კონკრეტულად უპასუხო ყოველ მათგანს, დიახ, ერთი თქვენ მნიშვნელოვანი ალიბი შესთავაზეთ ქართულ ოპოზიციას, რომელსაც ის სიამოვნებით ჩაეჭიდება და ჩაეჭიდა, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არ არის არჩევნები კლასიკური გაგებით, ეს არის რეფერენდუმი. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ, რომ ქართული ოცნებაც ასე აღიქვამს, იქნა სიტყვა გამოყენებული რეფერენდუმი, ამიტომ ეს არის ის ერთადერთი საკითხი, რადგანაც ორივე ბოლო პოლიტიკური სპექტრის თანხდება შეფასებაში. მეორე თემა, რომელიც თქვენ წამოჭერით, ჩვენ ახლა ერთი წამით შევეშვათ ქართულ ოცნებას, აქ განსაკუთრებით დასაკომენტირებელი ჩემი მხრიდან ალბათ სხვა მეტი არაფერი რჩება. მითქვამს და გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ქართულ ოპოზიციას ასევე დეფიციტი აქვს საზოგადოებრივი მოჭიდების. სახეების გადანაცვლებით ეს მოჭიდების ხარისხი, სარწმუნოება, ავტორიტეტი დიდად ვერ იცვლება. თუმცა ამ კონკრეტულად ამ ალიანსთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ ლელო საბედნიეროდ ქალბატონი ანას შესვა ამ ალიანსში და ბატონი ლევანის, ეს სწორედ საინტერესო მიმართულებით გადადმული ნაბიჯი არის და ანუ გაძლიერდება, ფიქრობ ამით ლელო? მე მინდა მიულოცო ბატონ მამუკას და ბატონ ბადრის, ისევე როგორც ხელმძღვანელობას ლელოსი, რომ ამით მათ გარკვეულწილად ახალ შეთავაზება. ფიქრი ანადოლიძეს მიეცემა ბარიერის გადალახვის შესაძლებლობა. ბარიერს თავი დავანებო, ჩვენ ახალ საუბრობთ ხელწერაზე, ჩვენ ახალ საუბრობთ კონსტრუქტივიზმზე და ჩვენ ახალ საუბრობთ სისტემურ მიდგომაზე. ჩემი აზრით, ლელოში ამ ახალი პოლიტიკური სისტმის შასხმა პოზიტიური ჯამის პრინციპს იძლევა, როგორც ლელოს მესვეურთათვის, ასევე ქალბატონიანის ამასთვის და ხო, მაგრამ ეს ჯამი საკმარისი იქნება ბატონო ვიქტორი იმისათვის, რომ კიდევ ერთი საკითხი, რომელიც მე რჩება, მე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ბუნებრივია 26 ოქტომბრის რეფერენდუმის იმავე არჩევნების საკითხი გვექნება გადასალახავი. ჩვენ ისიც თქვით, რომ 26 ოქტომბრის არჩევნები არ მოგვცემ ჩვენ პოლიტიკურ ძალთა ბალანსში იმ სიმყარეს, რომ ქვეყანა მივიდეს 28-ის არჩევნებამდე. აქედან გამომდინარე, მე მოუწოდებდი ქართულ ტექნოკრატიას, იმ ადამიანებს, რომლებიც საკუთარ მოვალეობას ქვეყნის წინაშე ასრულებენ, როგორც უჩინარი უხილავი ფრონტის მებრძოლენი, გახდნენ უფრო აქტიურნი, საკუთარ თავზე აიღონ ქვეყნის ბედზე პასუხისმგებლობა, მოეშვან დელეგირებას იმ მოთამაშეებზე, რომლებმაც პოლიტიკური პროფესია, პოლიტიკური საქმიანობა არა მარტო შემოსავლის წყაროდ აქციეს, არამედ პროფესიად და ერთგვარი ექსკლუზივი შეიქმნა ყველა მხრიდან, სადაც ახალი ძალისათვის შეღწევადობა ძალიან ვიწრო ღრიჭოა. კი ბატონო, ხო, აი არ ვიცი ეს როგორ უნდა გაიხსნას, ეს ერთგვარი გზა თუ ფანჯარა სხვა აქტორებისთვის აი ამ პოლიტიკურ ველზე შეღწევადობის და კონკრეტულად რა არაძლევთ უკვე მოქმედ ავტორებს აი ამ ნების გამოხატვის საშუალებას. არის საკუთარ პოლიტიკური ეგო, ეგოისტობა. არის ესეთი სტერეოტიპი, თუმცა არც თუ ბოლომდე სტერეოტიპული შეხედულება, რომ საარჩევნო ტექნოლოგიებს აქვს თავიანთი დატვირთვა. რა თქმა უნდა, ესეი არის, რომ საარჩევნო ტექნოლოგიებში ფულს და მედიაზე წვდომას, რესურსებზე წვდომას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, მაგრამ აი როდესაც მე ვსაუბრობ პოსტ 26 ოქტომბრის პერიოდზე, მე ვისურვებდი, რომ საქართველოში რამენაირად მოიძებნოს რესურსის იმგვარი კონსოლიდაცია, როდესაც ინტელექტი ძლევს ფულს. ჩემი აზრით, ეს ორთაბრძოლა ინტელექტისა, ცოდნისა, ინფორმირებულობისა და მეორე მხრივ კონექტორისა, უციგნურობისა, უვიცობისა, მაგრამ დიდი ფულისა, რამენაირად პირველის უპირატესობით დასრულდება. კი ბატონო, ხო, თქვენთანაც მექნება ასეთ შეკითხვა დაგისვით ეთერს მიღმა, მაგრამ შესაძლებელია ბევრს გაუჩნდა, ანუ კიდევ ერთი ასეთი სამოქალაქო პლატფორმის შექმნის მომსწრენი გავხდით, აირჩიე ევროპა და ძალიან ბევრი ასე ვთქვათ
მოქალაქეობრივი პასუხისგებლობის თვალსაზრისით პოლიტიკურად აქტიური სამოქალაქო პირი ვიხილეთ, მათ შორის თქვენც, იყავით თუ არა სტუმრის სტატუსით აი ამ პრეზენტაციაზე მიწვეული, ან შესაძლებელია უნდა ველოდოთ, რომ ეს პლატფორმაც გარკვეულ პოლიტიკურ ცენტრში იპოვის თავის ადგილს და თქვენც, ვიქტორ ყიფიანი, შესაძლებელია გარკვეულ პოლიტიკურ გეგმებს სახავდეთ. დავიწყებ იმით, რომ ჩემთვის პირადად როგორც სტუმრისათვის ძალიან ნიშანდობლივი იყო ქალბატონი პრეზიდენტის დასვება. მე ყოველთვის ვეწინააღმდეგები სხვადასხვა კონსპიროლოგიურ მოსაზრებებს, რომ ქალბატონი სალომი არის მართული და ამ მხრივ ჩვენ არაერთი უაზრო ვერსია მოგვისმენია. მე არ მალავ ჩემ პოზიტიურ დამოკიდებულებას ამ საჯარო ფიგურისადმი, ეს ერთი. მეორე, რომც არ ვიცნობდე მას ბოლომდე და ბოლომდე რა თქმა უნდა არ ვიცნობ და შეუძლებელი არის, მე ვენდობი იმ ადამიანებს, რომლებიც აი ამ შეკრების საორგანიზაციო ჯგუფში შედიან. მე მაქვს ბევრი მათგანისადმი პირადი სიმპათია და პირადი ნდობა. ამიტომ მე მჯერა, რომ ის საქმე, რომელიც ამოწყებული არის და რომელსაც მე სტუმრის სტატუსი დავესწარი, არის ამოწყებული სუფთა ზრახვებით და ძალიან კეთილშობილური მოტივებით. რაც შეეხება ტრანსფორმაციას, მე არ დაგიმალავთ, რომ მე ვისურვებდი, რომ ამ პლატფორმის ტრანსფორმაცია მოხდეს სწორედ პოლიტიკურ ძალაში, იმიტომ რომ დღევანდელ პირობებში ზღვარი საზოგადოებრივ ორგანიზაციასა და პოლიტიკურ პარტიას შორის არის ძალიან უხილა. ეს ზღვარი ხშირად იკვეთება როგორც ერთი მხრიდან, ასევე მეორე მხრიდან. საერთოდ პოლიტიკური ცხოვრება ხომ მრავალშარიანი არის და ჰიბრიდული და აქ აქტორებს შენ ბინების მიხედვით ვერ დაყოფ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ესეთი გაგრძელება იქნებოდა საკმაოდ ლოგიკური, ასევე როგორც გეტყვით ყოველგვარი კეკლუცობის გარეშე. ჩემი გაპარტიულება, შესაძლო გაპარტიულება ასევე მიმაჩნია აბსოლუტურად ლოგიკურ და ბუნებრივ და ევოლუციურ გაგრძელებად იმისა, რასაც ვაკეთებდი დღემდე და რაც ამ წუთამდე თქვენს ეთერში მოგიყვანა. განაცხადე იმისა, რომ შესაძლებელია თქვენს გიხილოთ რომელიმე პოლიტიკურ ძალაში და რაზე იქნება ეს დამოკიდებული. აქ ორი მომენტი არის, რამაც შეიძლება განაპირობოს შემი თავხედობა. პირველი არის, ჩვენ იმდენად ხშირად უსმენთ მათ, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ ქვეყნის ბედზე აიღონ პასუხისმგებლობა, რომ ბუნებრივია ჯერ გვიჩნდება ბრაზი და მერე ეს ბრაზი გადადის თავხედობაში ისინი თუ არა რატომ არა. და მეორე კიდევ ვიმეორებ, არის გარკვეული მდგენელები, რაც უკავშირდება ოლგარი მოგზალების გარეშე ვიტყვი, სოციალურ სტატუსს თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რატომაც არა. მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის სხვათაშორის განსაკუთრებული პრივილეგია, ეს არ არის განსაკუთრებული პუფუნება, ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. მე ხანდახან მითქვამს, რომ შემთთვის გაუგებარი არის საქართველოს პარლამენტში ასეთი სცენა, როდესაც მთავრობას უცხადებენ ნდობას და შემდეგ ღიმილიანი სახეებით ერთმანეთს უბოცავენ. არათუ ღიმილი, არამედ დიდი მწუხრი უნდა იყოს მათ სახეებზე, იმიტომ რომ როდესაც შენ ამოდენა პასუხისმგებლობას იღებ საკუთარ თავზე, შენ უნდა იყო დამძიმებული ამ პასუხისმგებლობით და შეფიქრიანებული ამ თვით. რადგან ამ არსებული მოცემულობიდან გამომდინარე, ჩვენ არათუ პოლიტიკურ პარტიებზე, არამედ უკვე პოლიტიკურ ცენტრებზე საუბრობთ, მაშინ ასე დავსვამ შეკითხვას, რომელი პოლიტიკური ცენტრი დგას თქვენ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს? ამ მიჭირს ამ კითხვაზე პასუხი. მართლაც მე ერთი პერიოდი აქ ეთერში ვთქვი, რომ ჩემთვის ერთგვარად ბუნებრივი გაერთიანება იქნებოდა ლელოსი და გახარიასი. მე შემექნა წარმოდგენა და ფიქრობ, უმცირესობაში არ ვარ, რომ ფილოსოფიურად, მსოფლმხედველობრივად ეს ორი ჯგუფი ყველაზე ახლოს იყო ერთმანეთთან. ამიტომ მათი გაერთიანება, მე როგორც ამომრჩეველს გამიიოლებ და საქმეს ასეთი გაერთიანების არარსებობის პირობებში ჯერჯერობით კითხვაზე პასუხი ღია. ან თქვენ კიდევ გაქვთ იმედი იმისა, რომ შესაძლებელია ასეთ ტიპის გაერთიანება შედგეს? არა მარტო ეს, ჩვენ ბოლოდინში უნდა ვიყოთ, რომ დარჩენილ პერიოდში სხვადასხვა გადაჯგუფებები და გადაადგილებები მოხდება. ხო, მაგრამ ეს ალბათ უფრო მეტი ცოტა მძიმე შემთხვევაა. ალბათ უფრო მეტი გამსხვილების მიზნით. ცოტა მძიმე შემთხვევაა გამომდინარე მათი ლიდერებიდან, იმიტომ რომ არსებობს გარკვეული წითელი ხაზები, რომლებიც ამ ლიდერებმა ერთმანეთთან გაავლეს და ახლა ძალიან უჭირთ, როგორც ჩანს, ამ წითელი ხაზების გადალახვა. რა თქმა უნდა, მე ძალიან გამიჭირდება ან ბატონი მამუკას სახელით ვისაუბრო და მისი კოლეგების, ან ბატონი გიორგის სახელით ან მისი კოლეგების, მაგრამ ამავე დროს ეს არის ერთგვარი ტესტი. რამდენად პოლიტიკურად მომწიფებული არიან და რამდენად მათი სამოქალაქო შეგნება არის სათანადო დონეზე. ჩვენ თუ ვეძახით ამ არჩევნებს, საბედისწერო არჩევნებს და რეფერენდუმით,
ვნათლავთ მაშინ ეს мотиваცია მათი მხრიდან უნდა იყოს თვალნათელი. პრეზიდენტის მიერ აშკარად გამოხატული პოლიტიკური მხარდაჭერაც ხომ არ გაგიოლებდათ ამოცანას გეთანამშრომლოთ ამა თუ იმ პოლიტიკურ ცენტრთან. სხვა შეიძლება ეს მოლოდინებიც არსებობს, რომ არჩევნების მოახლოების თანავე შესაძლებელია სალომე ზურაბიშვილმა საკუთარი პოლიტიკური პოზიცია უფრო ცხადად ასე ვთქვათ განაცხადოს და გარკვეული მხარდაჭერა ამა თუ იმ პოლიტიკური ცენტრის მიმართ გამოხატოს. მე არაერთგზის მქონია ქალბატონ სალომესთან შეხვედრა. ეს შეხვედრები ძირითადად ფოკუსირებული იყო ქვეყნის შიგნით მიმდინარე თემებზე, რეგიონალურ საკითხებზე, სხვადასხვა მიმართულებებზე, მაგრამ არამც და არამც არ ეხებოდა ჩემს შესაძლო პოლიტიკურ თუ პარტიულ ბედს. ჩვენ ამ საკითხებს არ განვიხილავდით, ამიტომ ეხლა ამ საკითხზე ასეთი აბსტრაგირებული რეჟიმით მსჯელობა არის ცოტა საფუძვლის მოწყვეტილი, მაგრამ კიდევ ერთხელ მე გავიმეორებ იმას, რაც უკვე ვთქვი 5-20 წუთის წინ. ჩვენ ყველანი მზად უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ მხრებზე უფრო მეტი პასუხისმგებლობა მივიღოთ, ავიღოთ. მე შემიძლია ერთგვარად დავაანონსო, რომ ვიქტორ ყიფიანი მოდის პოლიტიკაში. არა, მე ჯერ სასათ არ მივდივარ, გარდა იმისა, რომ თქვენი გადაცემიდან მივდივა სახლში, ეს ვიცი დანამდვილებით და არ გამორიცხავს პოლიტიკაში. და ხვალ ვაპირებ ოფისში მივიდე, მაგრამ საერთოდ ერთხელ თქვენთან თქვი, რომ ნევესენ ნურაზოს მოიტყვი, ნურაზროსო. კიდევ ერთხელ ვამბობ, სორი კონფიგურაციის შემთხვევაში, სორი ინგრედიენტ, სორი მდგენელების შემთხვევაში, ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა გაურბოდეთ, რომ ბუჩქებში გადავიმალოთ და ჩვენ თავზე უნდა ავიღოთ ის, რასაც ამდენი ხანი ვერიდებოდით სხვადასხვა ესე ვთქვათ, ლამაზად შემკობილი მოსაზრებებითა თუ ალიბებით. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, ვიქტორ ყიფიანი, JOK-ის თავმჯდომარე იყო ჩვენი გადაცემის.